მოდი გადავხედოთ, აი ხა ყურე მარტივ პარალელს ვეთქვი და შეიძლება საქართველოს მოსახლეობამ არ იცის. აი დუბაიში რო კომპანია გახსნა, რა უნდა გააკეთო, იცით? აი მე რო გავხსნა დუბაიში კომპანია. დუბაიში კომპანია რო გავხსნა, ჯერ ისეთი რაღაცები უნდა გავიარო, რომ საქართველოს მოსახლეობის 99.9% ვერ დააკმაყოფილებს და ბიზნესმენების იგივე პროცენტი და როდესაც ამ კომპანიას ხსნი, ვალდებულს ხდის სახელმწიფო, რომ პარტნიორი, ანუ მეწილი უნდა ყავდეს დუბაელი, ანუ არავინ სხვა. რამდენიმე დუბაელს უბრალოდ ხელფას უნდა უხდიდე, იმიტომ რომ დუბაელია, შეიძლება საერთოდ არ იცნობდე იმ ადამიანს, ხო ხდები? და აი ეს შენი გახსნილი კომპანია ხმარდება ფაქტობრივად მათი ხალხის კეთილდღეობას და რო ჩავიდე იქ რა ფულიც არ უნდა დავხარჯო მე რომ მათი პასპორტი მაგალითად ავიღო, ну არ ვიცი, რაღაცა სასწაულები უნდა ჩავატარო პირდაპირ გეტყვი და ესე რაღაცა ყობახიძე ჩაფრინდა და ბიჭებო 500 ჰექტარი აქ, 300 ჰექტარი იქ და დააყენა ეს თავისი რა გვარია ეს აჭარის ის როა? თორნიკე რიშვაძე. თორნიკე რა? რიშვაძე. რიშვაძე, ხო, ანუ თორნიკე რიშვაძე და ესენი და მოდი ჯიგარო ხელი მოაწერე და რაღაცა, ხო, ну არ ვიცი ხა. მე შეიძლება გვარებში მიჭირს და თორნიკე რიშვაძეს აზროვნებაში უჭირს ხა, რა ვიცი ხა. თან მე არავინ არ ვარ, ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ და ის კიდე რეგიონის ხელმძღვანელია, ხო, ანუ წარმოიდგინე თუ არ ვწდები გონიოს პოლიგონი უნდა გადასცენ, ხო? ასე თქვა ჩვენმა წინა სტუმარმა. ხო, ანუ იქ ამაზე არ უსაუბრია მთავარი. აი პირდაპირ გეუბნები გონიოს პოლიგონის თემაზეც კი რამდენი ინვესტორი მე ვიცი რომ მივიდნენ, ხან ჩიტების გადაფრენის პრობლემა იყო. ზუსტად გეუბნები რამეს ვიღაც ჭორებს კი არა, აი რომ ჩიტების გადაფრენის ზოლია, ხან ეს იყო, ანუ რამდენი ნორმალური რაღაცა იგივე დასავლეთ ევროპიდან, იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ვიღაცები გამოჩნდნენ, აი ყველანაირ მიზეზებს იგონებდნენ რომ რაღაცნაირად იქ რაღაც ინახავდნენ ამ ორ ტერიტორიას როგორც ჩანს რა და აი თურმე როგორც ჩანს ინახავდნენ შავი დღისთვის ესე ვთქვათ, როდესაც ევროპასთან და ყველასთან მოუწევდათ ღია დაპირისპირება, გამოსავალი ყოფილან არაბები, იმიტომ რომ ხა ამხელა მიწის ტერიტორიებს პირდაპირ გეუბნები. არც ერთი ევროპული ქვეყანა არაბებს არ მიცემს. აი არც ერთი პირდაპირ გეუბნები ანუ 800 ჰექტარი ტერიტორია, ну 800 ჰექტარი ტერიტორია ევროპაში სახელმწიფოებია საერთოდ, ჯუჯა სახელმწიფოები, მაგრამ ის ტერიტორია საფრანგეთში მაგალითად ამას ვერავს ვერ იყიდიან, აი ამ 6 მილიარდს კიდე 2 ნოლი რომ მიუწერონ, პირობითად გეუბნები. გერმანიაში არავინ არ მიცემს, არც აღმოსავლეთ ევროპაში არავინ არ მიცემს, არც პოლონეთში, არც სლოვენიაში, არც სლოვაკეთში, არც ჩეხეთში, არც უნგრეთში. არ მიცემენ კი რაც მოусმენენ და ეს იმიტომ კი რომ ისინი ცუდი ხალხი არიან. არც არაბები არ ჩაგადებინებენ მაგდენ ფულს და მაგხელა ტერიტორიას, აი თავის ქვიშას არ მოგცემენ, რომ შენ მაგალითად აი სადღაც დუბაისთან მაშ ადგე და იმას 800 ჰექტარზე ჩადო ფული, რა ვიცი, რამდენიც გინდა და მომეცი და ფულს ჩავდებ, აი რაღაცებს გავაკეთებ, მაგრად გაგვისწორდება ბიჭებო. არავინ არ მოგისმენს. ეგეთი მიწის ტერიტორიები უბრალოდ არ სხვისდება. კი, შემოდის უცხოური ინვესტიციები, შეიძლება რაღაც არაბულიც, ევროპულიც, შეიძლება პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, იქ ქართული ინტერესებიცაა, ყველაფერია, მაგრამ ესე რომ აბა ბიჭებო და შემოდი, ეგეთი რამე არ ხდება. იგივე ენკაზე და ნამახვანძეს გახსოვს, რომ იგივენაირად გვტენიდნენ, რომ შესანიშნავი პროექტია და საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობა. ხო, ვიცათ ხო, ну აი 1 და 2 არ გაგვიგია ჩვენ ეგეთი სიურპრიზი ამადგან და შეიძლება ეს იყოს ამ სიურპრიზებს შორის ყველაზე დიდი და საფრთხისშემცველი სიურპრიზი ხა. არ მინდა ნამდვილად ცეცხლზე ნავთის დასხმა, მაგრამ ესე არ შეიძლება ჩახვიდე და იქიდან ანახო ის რა ქვია ლაივი ჩართო რომ აი 6 მილიარდად ქართული მიწა დავაბინავეთ, ანუ ხო უნდა აუხსნა მოსახლეობას რომ რა ვიცი 8 მილიარდიანი ბიუჯეტი როგორ და 6 მილიარდს ვიღაცა დებს, რა შიდებს, რა პირობებია, რა კონტრაქტია, აი მე როგორ ცელდება ეს სავიზო რეჟიმი როგორ მუშაობს ამ შემთხვევაში, ეს ინვესტიციები როგორ უნდა განვითარდეს, პლუს უყურე კანონი გვაქვს ჩვენ მიღებული რომ უცხოურ მოქალაქეებზე არ შეიძლება მიწის გასხვისება. კი, ეს ეხება ძირითადად სახნავსათეს მიწებს და აქ თავისთავად ცხადია, იქაც წარი მთელი ჩადებული რომ ამას სტატუსი აქვს შეცვლილი. მე წესით ყველანაირად უნდა იყოს სატყეო ზოლში, მაგ ზოლში არ მოახვედრეს. მნიშვნელობა აქვს, სადაც ვიღაც პირობითად კონსერვატიულ ფლანგზე მყოფი ადრე, როცა პროტესტებდა თუნდაც არაბებზე მიწის გაცემას და ეს არაბულ სოფლებზე როცა დაიწყო საუბარი და დასახლება
ცვლილებებზე, როცა მაშინ პროტესტს გამოხატავდა და ამბობდა რომ კატასტროფა, დღეს როგორ შეიძლება? არ ვიცი, ეხლა დაყვეს არაბები, უყურე დაყვეს არაბები, ანუ ჩვეულებრივი არაბი, რომელიც კახეთში, არ ვიცი, იმას სიმინძს თესტა ის პრობლემა იყო და არაბი, რომელსაც იმაში ავტოფარეხში Rolls-Royce იყავს, ეგ არ არის პრობლემა და ანუ, რა ვიცი, ესე იგი ჩვენ ღარიბი არაბებთან მქონია პრობლემა შედარებით და არა მდიდარ არაბებთან, ამას რას ვერ ჩვდით ამ არაბებს, ხო?